Bet mogę sama być. Rano Maria? Erti. No meri sa da celia mera vitska. Shish kana tezish. Kho, pirlo karadashi shemovida. Shemovida ara. Amovida. Uf, es ra ara. Uf, ragatam gamoqaktavi. გასწორდი ბეჭებში. ფუციანი ვარ თუ ვერ ვიხედები თვალებში. ა, გუტმონ. აქ ფალაილა ზაგა. გუტმონ. შმინკ ფაშეს მოხდება. როგორც მომთეს გა. ჩი. ხო, ცოტა შიმერები აქვს იქ. შიმერი არ. I'm going to go to the house. გავხსნათ ეს კალენდარი და ვნახოთ Maybelline-ის კალენდარი ჯობდა თუ L'Oréal-ის კალენდარი ჯობია. მოკლედ თუ არ გინახავთ Maybelline-ის კალენდრის შესახებ ვიდეო, აუცილებლად დაგილინგავთ დაბლა, გადადით და ნახეთ და თვითონ გააკეთეთ ბოლოს შეფასება. როგორც გითხარით, გადავიხადე 36 ევრო, იყო 20 ევროთი ნაკლები. თავისი ფასიკი აქვს ამ კალენდარს 56 ევრო. და 36 ევროთ ნახოთ ახლა უნდა მოგივიდეს 24 L'Oréal-ის პროდუქტი. ანა კი გახსნის დღეს პირველიდან 24-ის ჩათვლით კარადას და ძალიან გვაინტერესებს, დარწმუნებული ვარ და მე პირადად უნდა გავაკეთო 20-ს შედარება თუ ჯობია ამ ჩვენს Maybelline-ის L'Oréal-ის კოსმეტიკა. დავიწყოთ, ნახოთ. ისე ლამაზი შეფუთვა აქვს და L'Oréal-ს არ Maybelline-ს არ ქონდა ესეთი ლამაზი შეფუთვა. ამას აქ გავხსნათ, დავიწყოთ, დავიწყოთ. ძალიან ძნელად კი იღება. კუშონი. პირველ კარადაში ამოვიდა L'Oréal-ის კუშონი. Maybelline-ის კუშონი არ ქონდა. არ ქონდა? არა, ქონდა პატარა სამგზავრო ვერსია. რომელიც არ აწერია ხო? ნომერი 1-ია. აქ გითხარი ნომერი 1-ი. ნომერი 1. თავისი ფასი ამ კუშონს რა ექნება სადღაც მიახლოებით, ეგირება ეს სადღაც 6-7 ევრო ხო, როგორც კონსილერი. პირველ კარადაში იყო შვენიერი საჩუქარი. ხო, ეგა. ეს არ არის. აკ. სათხართ, გამაღოთ. აი კონდა დააჭირო როგორ შესაძლოა. შემჩხილები რო არა კაი ეს. უფ, ეს. აი სამჩხილით გამოვიღე. ნახე აბა, ლაქია ახატია. ჩხილია ხო? ჰა, ჩხილის ლაქია. გასმარი არა, ჩოლბი. არასდროს არ მქონია სამი ნახა. და ფუნჯით ისმევა თუ რა არის ეს? ნო, აპლიკატორი აქვს თავზე და რაცა. კუთხე მე მგონი მარტო კუთხეებისაც თუ მთლიანად ლაქია. აი თუ ვინმეს ქონიათ აი ესეთ ტუბში მოთავსებული ჩხილების ლაქი აუცილებლად დამეწერეთ, როგორ უნდა გამოვიყენოთ? ამ კალენდარმა გამიფუჭა აქ ჩხილი. ესე კუთხეებში უნდა წავისვათ თუ მთლიანად ჩხილზე ისე? არა მგონი. Magic Mane Berry. ესეი ლაქია. ნო. ლაკ. ია, ლაქია. კარგი, ნომერი 3. 3. გაცხადე ხო მესამე. მესამე კარად. დამტანჯავს გახსნა. ერჯერადი პრობნიკი ნომერი 20. ნომერი 20 Indefect Hybrids მატი ტონალური კრემი 20 ნომერი ზანტი. 24 საათი. 24 საათი მდგრადობა. სო გახსნათ ახლა ნომერი 4. ფანქარი. Lip liner. ტუჩების. ჰმ. ტუჩების კონტური lip liner ნომერი 73. შენიერია. ხმარო ფასეთ ფერს. ნახო და ფერი. აც. მოციტალო მოვადის პროგრამა.
მე ხო გიყვარ შენ ისე. კაია. ნაგელაკ. ოფტრინების ლაკი უკაცრავად. რალომაზი ფერია? ვაუ. საფხულის ფერი მაჩვენე. არაჩვეულებრივი შეკორა აქვს. რალომაზი ტუბია ნახეთ. ეს მანიკურები კი იყოს უკვე ზონ. 3 ევრო. 3 ევრო მე ვერს კი. მოკლედ ბოლოს დავითვალოთ. ნომერი 6. ჩხილების კლიბი. ეს მეც რალომაზია. ეს მეც მქონდა მეიბელინის კალენდარში, ისა ხო, შუშის მინის. ჩაიდებს საფულეში. ნახოთ ახლა ნომერი 8. ახსნათ ნომერი 8. შავი ფანქარი. შავი ფანქარი ყოველთვის კარგია. ზედმეტი არასდროს არ არის. მე არ ვფმორო. მე არ ვფმორო შავი ფანქარი. არა, შენი? წამოვა მაშინ ჩემსკენ. მაგრამ მეც მაგ. მოკლედ წამოვა თქვენსკენ. წამოვა თქვენსკენ. ახლა გავხსნათ ნომერი 9. კარა და ნომერი 9. ეს ისე ველოდები. აქაც ლაკი ამოვიდა. რამდენი ლაკები? დინაკი ბიჭო. უკვე ორი ამოვიდა, ერთი ფანქრისებური, ესეც ფანქრისებრია. ესეც ფანქრისებურია, ხო. ვარდისფერი? 201 ღია ვარდისფერი. ძალიან მაინტერესებს თუ გაქვთ ესეთი ლაკები. მე პირველად ვხედავ. მე პირველად ვხედავ. სიმართლე გითხრათ. აი ესეთ ლაკებს. გადადი ახლა. გადავედი, გადავედი. ჟა, ლატარია, გრამი ხო არ მოგაგებია სან. ლორია პარიზ ჯეწავით ხო გემანულად. გიმინაცე ტიკეტს ვიდი ინტერნაციონალ. ამ ორი ბილეთის გათამაშება ბელინის კინოფესტივალზე. კინოფესტივალზე 2019-ში. დაგრწერია კოდი, რომელიც უნდა შევიყვანოთ ლორიალის საიტზე და შეიძლება რამე მოვიგოთ. თუ გაგვიმართებს მოვიგებთ ორ ბილეთს. ოი, რა კაი და წავალ ბერლინში. წავალ ბერლინში. მოიცადე, ჯერ შევა. ო, გუდ მორნინგ. ალაილა ზაგა. გუდ მორნინგ. შაბათით ნომერ 11-ზე. რა არის? რაღაც მთლიანი ვერსია, კორექტორია? კორექტორია. შენი საყვარელი პროდუქტი ამა და კონსილა. კონსილა? კონსილერი ყოფილი. 01 lighty. ეს რია შენთვის. არა, არა, რეა ნახე. ცოტა ღია. ცოტა ღია. ზამთრისთვის გამოგადგება ზაფხულში არ გამოგადგება, მაჩვენე. მთლიანი ვერსია, ესე იგი, L'Oréal-ის ინფალეებელის 24 საათი მდგრადობის კონსილერი, პომადა, კონსილერ პომადა, lighty პირველი ფერი. ფასაფესტია. წყალგამტარია? წავიკითხე, ეგა წყალგამტარია, ხო? თითო სტრუქტურა. მე მგონი უფრო კორექტორია ეს ვიდრე კონსილერი. არა, კონსილერი წერია. კონსილერი წერია, მაგრამ რაღაც კორექტორიც ხელია. ნომერი 11-ის არაჩვეულებრივი პროდუქტი. ესე იგი, ჯერჯერობით ბევრად უკეთესი პროდუქტები ამოდის L'Oréal-ის კალენდარში. ვიდრე Maybelline. კომენტარები ყველა ძალიან მაყოფილია, 51 კომენტარი აქვს და მაგრამ ყველები არიან. გადავედით ნომერ 12-ზე. აკეთე 12-ი ძალიან დიდია. უფ. დიდია, მაგრამ პატარა. დიდია, მაგრამ პატარა. რა არის? სათლელი. სათლელი ფანქრები სათლელია. ქონდა შენ კარგი სათლელი? არა. ქონდა აი გამოგადგება. შვენიერია. ჩემს კოსმეტიკურ ჩემს მოხდება პატარა, შავია, ლამაზია. ხო? ზო, გადავედი ახლა ნომერ 13-ზე. ეს ფერი ძალიან მომწონს. 542. ნუ ის არის შინდის ფერი. ხო, შია შინდის ფერი. ძალიან ლამაზი. ესე იგი, რამდენი ლაქები ამ კალენდარში უკვე 4 ლაქი ამოვიტანით. იმედია მეტი აღარ არის. ნომერი 14. Blush. აი მე ძალიან მომწონს ეს ფერი. ღია ვარდის, კორალის ფერია. ნახე ჩალამაზი. რუმენა ბლაში ხარაჩო და დაბლა ის მოყვება თავისი პატარა ფუნჯი. ესეც არ აღირება იაფი, ესე იგი 5-6 ევროზე ნაკლები, ესეც არ აღირება. ძალიან ლამაზი. აი ეს ძალიან მომეწონა. ჯერჯერობით ყოველს მეტად ეს მომეწონა. არა, მაჩვენე მე მგონი შიმერები აქვს ბევრი ან ამაში. ხო?
ხო, ცოტა სიმერელი აქვს იქ. ანუ მატი არ არის, ეკნება ცოტა ესეთი ბლესკი. მიყვარს მე, მატი არ მიყვარს ახეზე. მატი მარტო ფრჩხილები. გადავედით. გადავედით ნომერ 15-ზე. 15-ის სათახა. ვინე? აკაც ტუჩების ფანქარია. ეს სადაშერ ძალიან ლამაზი ფერია. რა ფერა ნომერია? 630. რა ლამაზი დიზაინია. ისაც უყვარს ხორცისფერი ტუჩსაცხები. კი, ესა ნომერი 2. შენერი. შეიძლებაობით ეს 2 და მომეწონა დანარჩენები. მან დამტანჯა. ცვილები გააგიჩიცა. ცვილები გამიფუჭა ვერ ვიღებ. როგორი ძნელი გასაღებია. აა, ბიბი კრემი. ბიბი კრემი. ო, ჩემთვის არ არის. ღია კანის პორცელანია მე მგონი. ღია კანის. ოი, რა თეთრია, მაგრამ ეს იღებს კანის ფერს ანა. მაგრამ შენთვის ძალიან ღია. ძალიან, ძალიან, ძალიან ღია. სა გავაღებ ახლა კარადა ნომერი 17. აბა, პრობნიკია ლორიალის ბიბიკრემის. ბიბიკრემის პრობნიკია. ნა, ერთი რა, სულ ვერ ორი პრობნიკია მოვიდა. ეს პრობნიკია რა? ეს არა, ეს რივერსია, მაგრამ ის მოვიდა პრობნიკია. ამერი 18. დაგეხმარები. აა, ქუშონია. კლემ რაწერია? კლემბერ. კლემბეში. აი ეს ფერი შეიძლება. აი მე ეს ჩემია. ეს ნომერი 20. აა, ორი. ჩემი მეგონი კუშონი არც ხონია. ნუ ახლა ფაქტიურად 22 წლის შემდეგ კუშონების გამოყენება გოგოს უკვე შეიძლება. კარგი ბეში ფერი. სარკეც მოყვება ძალიან ლამაზი. შეიძლება მაგიეს. ნელ-ნელა ვახლოვდებით ფინალს. კარატე ნომერი 19. იდეა ეს მწონილა. ჯამდენ ორი ამოვიღეთ უკვე ხო? ესე რამდენი ლაკი გვაქვს? 5 ლაკი. თითქმის ფაქტიურად ერთი და იგივე ფერები. შინდისფერი, ვარდისფერი, წითელი, ხო? ღია ვარდისფერი იყო ერთი, ერთი იყო მუქი ვარდისფერი და ეს არის უფრო ხო, შინდისფერი. მაინტერესებს რა როგორ იქნება ეს ლაკი. მეც მისვია ხა თორე გადაავტესტავდი, ნახოთ აბა. სა გადავიდეთ ნომერ 20-ზე. აა, შეიძლება მანიკო. კიდე ლაკი, ესე იგი მე მგონი 7 ლაკი ამოვიდა ამ კალენდარში, არა შენი. კი, მე ჩემთვის 3 წელი. უფერო, უფეროლი მანიკო. ნახო, უფეროლი კომბინე ხო. მე მე კიდე არ ამოვა. So, ნომერი 21. აკაც პრობნიკი ერთჯერადი ტონალურის. ეს არის ნომერი 20 in the fact tables 24 საათის განმავლობაში არის მატი სახეზე. გადავიდეთ ნომერ 22-ზე. იმედია ლაკი რა მოვა. ტუში გინდოდა შენ კაკრას? ეს არის ჩემი ყველაზე საყვარელი ლორიალის ტუში. ოლუმინუს. აა, ეს ძალიან გამიხარდა. ნაცრისფერში რატოდებს? ნაცრისფერი ხო არ არის? ნაცრისფერი არ არის, არის შავი, carbon black. ძალიან კარგი პროდუქტები. ა თუმცა ტუში თვითონაც ამოვიდა ოქროსფერი. კარგი, წავედით ახლა მიუახლოვდით უკვე შობას. არა, ჯერ შენ დაბადებისას. ჯერ ჩემ დაბადებისას, ზამთარზე ჩემ დაბადებისას რა დებს. აა, ძაი ამაში კოშკი. ამაზია ლორიალთან. ამას ჩამოგიდებ ჩემს. ძაი ამაზია, მე ჩამოვიდე. So, დაიამიდეთ 20-ზე. შენ მომპომადას? მე ვამბობ, იქნება ესეთი როგორც ჩემთან იყო. პომადის პალეტკა, ესეთი უნდა იყოს ახაც. შენ რას ფიქრობ, უფრო რამხელა? ლიჩატენები? ლიჩატენს რა ქვია ქართულად? ჩტილები.
Lorias, what does she say? Schleppy aus. Da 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 da. Freedom us. I love her so good. What's me? Me or her colony? That's me, so bad.